21 საუკუნეში თანამედროვე ტექნოლოგიები სულ უფრო სწრაფად ვითარდება. Ერთ დროს რაც წარმოუდგენელი იყო, დღეს ჩვეულებრივი რეალობა ხდება. Სწორედ თანამედროვე ტექნოლოგიური რეალობის ფეხდაფეხ რამდენიმე ახალგაზრდამ საქართველოში ისტორიული ძეგლების ეგრეთ წოდებული სკანირება დაიწყო. კომპიუტერული მოდელი ზუსტად ასახავს მაგალითად ვარძის სამონასტრო კომპლექსის ყველა დეტალს, ასევე უფლისციხისა თუ ჯვრის მონასტერს. Როგორ ხდება ასეთი მასშტაბური ისტორიული ძეგლების დასკანირება და რამდენად რთულია სამუშაო პროცესი, ამას სიუჟეტიდან შეიტყობთ. Მოგზაურობის დროს ალბათ გაგჩენიათ სურვილი ისეთი დეტალები დაგენახათ, ან ისეთ ადგილას მოხვედრილი ხავით, სადაც საფეხმავლო ბილიკით მისვლა უბრალოდ შეუძლებელია. Სწორედ ამაში თანამედროვე ტექნოლოგიები გვეხმარება. Ზუსტად 3 წლის წინ არჩილ ლაზარიაშვილმა და ლევან ბახიამ პირდაპირი მნიშვნელობით საქართველოს ისტორიული ადგილებისა და ძეგლების დასკანირება გადაწყვიტეს. Procesi საკმაოდ რთული და შრომატევადი და ესე თქვა შეგვიქოს უმადური პროცესია ძალიან, იმიტომ ძალიან დიდი შრომეთი დანახავში ჭირდება, ძალიან დიდი დრო ჭირდება, ნერვები ჭირდება და რაღაცა ძალიან სკრუპულიოზური საქმეა რა, უნდა გიყვარდეს ეს საქმე, უნდა რაღაცა ემ თუ ამით რო საუკეთესო შედეგამდე მიყვიდე და რაღაცა მიაღწია იმას რო იყოს ეს აბსოლუტურად ავთენტური რაღაცა ეს სული კონდეს იქაური რო არ იყოს თქვა რაღაცა პლასმასის ესე ეძახიან ხოლმე რაღაცა სული სიტყვა განსაზღვრებისთვის, მაგრამ აი რაღაცა ხელოვნური რო არ იყოს რა. ზუსტად 100 წლის წინ ასეც აკეთებდი ფურცელზე, ახლა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ იგივე გავაკეთოთ კომპიუტერით. ამდროისთვის 10-მდე ისტორიული მნიშვნელობის ძეგლი აქვს დასკანირებული. სამუშაოდ ერთ-ერთი ყველაზე რთული ვარძიის სამონასტრო კომპლექსი აღმოჩნდა, რომლის დასკანირებისთვისაც 15-კაციანი გრაფიკოს დიზაინერთა ჯგუფი ორ ცვლაში მუშაობდა. ისი რაც მოხდა რომ დაიწყო ეს ღვთისმშობლის ტაძარი და არ ქონდათ 3D მოდელი და არ ქონდათ ნახაზები და რაღაცა თამაშიდან მოხდა ამის აღდგენა რა. აი ეხაც ვარძიაში ვიყავი წელს და ვთქვათ 2 წლის წინ გადავიღეთ და აი 2 წელიწადში უკვე ისეთი ცვეთა აქვს თვითონ ამ ვარძიას ქანიდან და იმენან გამომდინარე რომ აი მე ვთვლი რომ რაღაცა ძალიან სასურველი კერა დაჟე საჭიროა ის რომ იყოს როცა არსებობს ესეთი ტექნოლოგია, ესეთი სიზუსტით მოდელები და რო რაღაცა რო იყოს თქვა შთამომავლობისთვის, მომავალი თაობისთვის ეს იყოს, მოგითხრათ, ხელმისაწვდომი და აღდგენადი. საშუალოდ თითო ობიექტის დასრულებას ერთი თვიდან თვენახევრამდე დრო სჭირდება. რა თქმა უნდა, ყველაფერი დასასკანირებელი ობიექტის სიდიდესა და ამინდზეც კი არის დამოკიდებული. ფული არ არის თქო როგორ თქვა ასულღორავი ადამიანი დადის თელი დღე სურათებს იღებს და რაღაცა, მაგრამ ისეთი რაღაცის კეთება ხდება რომელიც ხალის უზრუნველყოფს და ეს ხალისი კიდე სიმძიმეს, ტვირთის სიმძიმეს, კეთების სიმძიმეს ამსუბუქებს. კარგი სასიამოვნო პროცესია, იმიტომ რომ შეიძლება მიდიხარ იმ ადგილას, შენი თვალით უყურებ, იქ ხარ, შეიძლება რამოდენიმე დღე მოგიწიოს იქ ყოფნა. ხო ხდები საქართველოს ნახულობ ჰაერზე ხარ და რაღაც, მაგრამ შრომა და პროცესია და მე ღამე უნდა კომპიუტერში შეადარო, მოკლედ თუ რაღაც არ გამოგივიდა თავიდან უნდა ქნა, ამინდი თუ ისე არ დაემთხო არ გამოგდის უნდა ელოდო, რთული ქვია მაგას, მაგრამ ძიმე არა. გარდა იმისა, რომ დასკანირებული ნაგებობები ზუსტად შემოგვინახავს მის ამჟამინდელ იერსახეს, ეს მნიშვნელოვანია, ასევე მიმზიდველი სანახაობაა ტურისტებისთვისაც. ამ დროში როცა უკვე გამოჩნდა რამდენად უსუსურები ვართ ხო ეს კაცობრიობა და უცება ესე ჩავიკეტეთ და რაღაც ხო ცოდნა რო არ გაჩერდეს, აი ეს ძალიან როგორ ვიქრათ საჭირო ის არის შეგიძლიათ ვთქვათ VR სათვალებში, ინტერნეტ გვერდში, ვიდეო სახით, თამაშის სახით, ინტერაქციის სახით გავიტანოთ ეს სოფლიო ბაზარზე და ხალხმა ნახოს რომ გვაქვს ესეთი უძველესი კულტურა, გვაქვს ესეთი ლამაზი ძეგლები, გვაქვს და პოპულარიზაცია მოხდეს საქართველოსი როგორც ტურისტული ადგილის, როგორც ისტორიული ადგილის, როგორც ლამაზი ლოკაციის, როგორც ფილმებისთვის, ლოკაციებისთვის და ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ჩემი აზრით იმისთვის რომ ბევრი მესიჯი შეუძლია გაიტანოს ქვეყნიდან რაც ჩვენთვის მოიტანს სასარგებლო ბონუსებს ასე ვთქვათ რა.
მსგავსი დასკანირებული მოდელების შესაქმნელად როგორც ირკვევა მთავარი ხელსაწყო ფოტოაპარატია. Realurat aris ori care erti componente a fotoaparatii. Ubralod imitor zemodanat scutir de bai, fotoaparatul ne da prin odeza dronis meșe obit hteba, eș fotoaparatii. Mete araferi aparatura amasat, dar nu zlauri computere, vi rog lumați render și un amiron monatelioba. Dar ar ce ni upro i cam de dadis rog, ai fotoaparatit roguri cu trebit una gada i voda, rasih și de dramant ამე ის გამოთვლა რომელიც ცოდნა უფრო არის ან დრონმა რა ტრაექტორიით უნდა რამ სიმაღლეზე უნდა იყოს ობიექტი და მაგათად ვარძიაში ორი ძანძვირად ღირებული დრონი დავლეცეთ მაგალითად მესამე დრონით დავამთავრებ საკმაოდ ძვირია მაგიტომ არის ესეთი ძვირი რომ ფოტოაპარატები რა ვიცი დაჟე ლაზერული სკანერიც კი მეგობრები ყოფთა თბილისში ვინც ამ ლაზერული სკანერით სამშენებლო იმას მათთან კოლაბორაციაც გვიცდიათ წლების განმავლობაში ევროპაში არათუ კონკრეტული ძეგლებისა და შენობების, არამედ მთლიანი ქალაქების დასკანირება განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს. ლევანის და არჩილის კომპანიაც განვითარების ამ საფეხურს რომ არ ჩამორჩეს, ამისათვის გეგმა უკვე მზად აქვთ. Inis garda ro aris es erti natsili romelis vat istoriul zeglebs askanerebs da ragatsa zalyan popularulia titknis qela evropuli khalaki deda khalaki da iseti khalaki aris daskanerebli romelis shegvidet vat online shegvidet da nakhora sakartvelos samtsukharot ar ari eset filis lamazesi khalaki da zan samtsukharo ro gugudze shedikhar da araferi ar ari amestvis gaketeb da amazets mushaobt ro shevzlot vat tbilisis daskanereba batumis daskanereba signalis daskanereba rogots istoriuli kutkhit aseve aiseti smart tehnologiebis kutkhit. ყველაზე მეტად რაც ცდუნება არის ამთელი დღე რო სურათებს იღებ და ნუ აი 1-2 ფოტოსაც არ გადავიღებ რა 1011 ხან რომ 11 12 1000 ფოტოა ხოლმე დაგენერირებული რომლიდანაც ესკეთება და აი ორი რაღაც უზავს და ის ორი მე რომელიღაცა კუთხეში ხარო ეს აძლევს და ეგ არ უნდა დაგეზაროს რა ეს ხორმეთო სუვითარდება და აი ხელი თუ არ გიდევს პულსზე ეგრევე ძველდები ეგრევე ბერდები ამიტომ არ არსებობს კარანტინი დღე და ღამე ჩვენ სულ წვალობთ იმისთვის რომ გავიზარდოთ უკეთესი ხარისხი კონდეს